ეს ექსკლუზიური ვიდეო მასალა ტელეკომპანია საქართველოს გადამღებმა ჯგუფმა ცხინვალის რეგიონში მოიპოვა. ვიდეოში კარგად ჩანს ოსური ბანდფორმირებების მიერ მოწყობილი სანგრები და საგუშაგოები. ეს ტერიტორია ცხინვალში ეგრეთ წოდებული ასფალტის ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე მდებარეობს. სწორედ ამ სანგრებიდან ისვრიან ქართული სოფლების მიმართულებით. და იმ სტადიონი მოხდა. ვერ მოხსენებ. მან ჩამოვიდა. ეს კი უკვე სოფელი ერედვია. 29 ივლისის ღამეს ამ სოფლის მიმართულებით ოსურმა ბანდფორმირებებმა კიდევ ერთხელ გახსნეს ცეცხლი. სროლა ორი მიმართულებიდან, სოფელ სარაბუკიდან და თრიაყანიდან წარმოებდა. რუსმა სამშვიდობოებმა მომხდარ ფაქტზე რეაგირება არ მოახდინეს. ცხინვალის რეგიონში ბოლო დროს განვითარებული მოვლენების შედეგად ქართულ სოფლებში ხშირად შეხვდებით ისეთ რამეს, რაც ნათლად მიანიშნებს იმას, რომ ქართული სოფლების მიმართულებით ცეცხლი დამიზნებით იქნა ნაწარმოები. აღსანიშნავია, რომ თავდაპირველად ცეცხლი ქართველი სამშვიდობოების მიმართულებით გაიხსნა. რამდენიმე წუთის შემდეგ კი უკვე სოფელ ერედვის მისამართით ისროდნენ. ინტენსიური სროლის შედეგად სოფელში არავინ დაშავებულა. ქართველმა სამშვიდობოებმა პროვოკაციის თავიდან აცილება შეძლეს. პროვოკაციებზე არ ვაპირებ წამოგებას, გუშინდელი ფაქტიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ სროლა 22 საათსა და 20 წუთზე დაიწყო და 5 წუთის განმავლობაში ქართულ სამშვიდობო ბატალიონს საერთოდ ხმა არ გაუწია და ეს დრო გამოიყენეთ იმისთვის, რომ სათავშოში ჩაგვეყენებინა ჩვენ სამშვიდობოების შტაბი თვითონ ცხინვალში და გენერალი კულახმეტოვი. სეპარატისტებმა გახსნეს ცეცხლი ასევე სოფლის მიმართულებით, ფაქტიურად ყველა სახის ავტომატური იარაღიდან იყო გამოსროლი სოფლის მიმართულებით, ასევე ისუ და ჭურვის აფეთქებები, რომლებიც სოფლის გარშემო აფეთქდა. ანუ ფაქტიურად სოფელში დღეს სტაბილური მდგომარეობა, მშვიდობა, მოსახლეობა პანიკას არ აყოლია. ინტენსიური სროლების დროს დაზიანდა მაღალი ძაბვის გადამცემი ელექტროსადენი. დაზიანების შედეგად ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდა დიდი ლიახვის სოფლებს. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ სარემონტო სამუშაოები უკვე დაიწყო და დაზიანება უახლოეს პერიოდში აღმოიფხვრება. როგორც ადგილზე აღმოჩნდა, სროლების შედეგად ერთ-ერთი ჭურვი თუ ნაღმითო ტყვია მოხდა ჩვენი ელექტროგადამცემი ხაზის სადენს. სადენი გაწყვეტილია და შესაბამისად გამართულია ხაზი. Ну, სანამ არ აღდგება, თავისთავად დიდი ახვის ხეობა ელექტროენერგიის გარეშე იქნება. სოფელ ერედში ამ დროისთვის სიტუაცია სტაბილურია. ქართულმა სამშვიდობოებმა კიდევ ერთხელ მოახერხეს რეგიონში დესტაბილიზაციის თავიდან აცილება. ერთობლივი მონიტორინგის ჯგუფმა მომხდარი ინციდენტის შესწავლა უკვე დაიწყო. საბოლოო და დეტალური დასკვნა კი უახლოეს პერიოდში მომზადდება.